Sagat de sahadu, șegavate, bise, pectianu, bise, stala, da, sa sol, sua, hlaudeba, amise, sahad, pine, sa ministru, ma, la șahuci, șulma, parlament, ciganet, sahad, sada, sorieta, sol, sta, samit, les, bugetis, proiectis, meore, versia, arat, ghida, misivet, kmit, savalto, pondis, dahmare, bit, momdel, nu, lidani, gekmeba, schodi, sagat de sahadu, șegavate, bise, sargibliano, bise, analizi, șestala, raze, da, novita, ce sa zle, belikneba, mișgeluba, am șegavate, bise, ce sa zle, optimizația, zeda, ce sa zle, resurse, upromizno, bre, mimartoze. Parlament, is plenarul, stomas, BMG, sunt tavari, redactori, Telara Gelantia usmens da akhla BMG-s aktsentebit pedaper eterši gvertsdeba Telara Gismit. Diah Nino Gamarjoba, miuhedavad regionshi mkvetrad gazardeli riskebisa, sakartvelos ekonomika ganagrdzobs strap aghdgenas, asetia finansa ministris shepaseba, Laša Khutsishvilma dghes parlamentshi, rogorc ukve aghnishna 2023 tslis byudzhetis proektis meore versia tsaradgina, romelits pirveladisgan faktobrivad araprit ganskhovdeba momoval tsels mtavroba. Ekonomikis 5%-ian zrdas prognozirobs, kholo magali inflatsiis shemtsirebas da miznobriv 3%-ian nishnultan daakhlovebas 2023 de samitlis meore nahevridan elodebam. La ce heba ce accent, finanța ministrului parlamentului și cu gamusulisas, i s-au bram, ruset ucraini s-au misgavle, naze sa cartul se economice, sa zardist, zela, sa huci șulist, mitorieta, schrametit, li s-a analogul perioada și dar abit, rusetis celi rogorț turism și aseve export și șemțirebuli a ministrului șefa se abit omis arapirda pe negativuri efecte biu prodidia vidre pozitivuri. Am omis arab irdapiri efectebi, rogorica regionului sa investițiu climatis gauare seba, logisticuri probleme bida energomatarebleze pase bizda, ca țilebit nișnulon riskeptana, dacă și rebuli vidre iseti irdapiri efectebi, rogorica exporti, migrația, puladigad moritschobida, aseșemte. Tunca șiria șemtroebi rodesac post-pandemiuri ardgena, gansa cutrebi turistul kvernepši, tu es kvernana, rusece esazgreba, șirat migrațiul talgeps, ta omtan dacă și rebus, huamovlenevs mie țereba. Unebrivia migrațiul talgis efecti economica ze arista debiti, განსაკუთრებით თუ საქმე ეხება შედარებით მაღალშემოსავლიანი ადამიანების მიგრაციას, თუმცა მხოლოდ ამ პირდაპირი ეფექტის ანალიზიც კი აჩვენებს, რომ ომთან დაკავშირებული მიგრაციის, ტურიზმისა და ექსპორტის ჯამური ეფექტი უარყოფითია. Რომ აღარაფერი ვთქვათ ინფლაციასა და საინვესტიციო კლიმატზე. 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რუსეთის წილი როგორც ტურიზმში, ასევე ექსპორტში შემცირებულია. Წლის დასაწყისიდან 9 თვის სტატისტიკაზე დაყნობით ტურიზმის აღდგენამ 97.5% შეადგინა, ხოლო რუსეთის და უკრაინის გარეშე 98.1%. Რაც შეეხება ექსპორტს, 9 თვეში ჯამში ექსპორტი გაიზარდა, როგორც მოგახსენეთ, 27.4%-ით, ხოლო რუსეთის და უკრაინის გარეშე 57.1%-ით. Tu daușeb trom, omis gareșe, ruseți la Ucraina, s-a adgenit, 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 s-a შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი პასუხი იმ შეფასებებზე, რომელიც არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან თუ სარეიტინგო კომპანიებისგან გვესმის პერიოდულად, როცა საქართველოს ეკონომიკის ზრდის მიზეზებს ხსნიან. Მაგალითად, გვახსოვს ფიჩის შეფასება, რომ ომს დადებითი შოკის ეფექტი ჰქონდა საქართველოზე, სულ ახლა კი S&P თქვა, რომ რუსეთ-უკრაინის ომმა დაბუსტა საქართველოს ეკონომიკა და ასე შემდეგ. რაც ეხება სხვა თემებს, როგორც დღეს ფინანსთა მინისტრმა თქვა, საგადასახადო შეღავათების ეფექტიანობის შესწავლა სრულდება. აღსანიშნია, რომ ეს რეფორმა ყოფილმა პრემიერმა გიორგი გახარიამ ჯერ კიდევ 2020 წელს დაანონსა და დღეს ის სავალუტო ფონდის პროგრამის ერთ-ერთი მიმართულებაა. მაშინ კეთდებოდა განცხადებები და პროგნოზები, რომ ამ რეფორმის შედეგად ბიუჯეტში 2 მილიარდი ლარის მობილიზება გახდებოდა შესაძლებელი. Საგადასახადო შეღავათები წარმოადგენს ბიუჯეტის მნიშვნელოვან პოტენციურ რესურსს და ამ შეღავათების ეფექტურობის შესწავლა, ეფექტურობის შესწავლა საჭიროებს. Სწორედ ამ მიმართულებით ჩვენ დავიწყეთ ამ საკითხის სიღრმისეული შესწავლა. Საერთაშორისო სავალუტო ფონდის და USAID-ის დახმარებით უახლოეს დღეებში დავასრულებთ საშემოსავლო მოგების და დამატებული ღირებულების გადასახადებში არსებულ შეღავათების ფისკალური ეფექტის შეფასებას. საბიუჯეტო კოდექსში წარმოდგენილი ცვლილებებით საკანონმდებლო დონეზე ჩდება ვალდებულება ამ ანგარიშგების ყოველწლიურად ბიუჯეტთან ერთად პარლამენტისთვის წარდგენა.
საავადო ფონდის მიმდინარე პროგრამის ძირითად რეფორმებს შორის ასევე სახელმწიფო საწარმოების რეფორმა და ლაშა ხუთიშვილის თქმით ძალიან მალე სტრატეგია დამტკიცდება, ასევე რეფორმებს შორის სახელმწიფო ინვესტიციების მართვის რეფორმა, ანუ ვიდრე მთავრობა გადაწყვეტს კონკრეტული ინვესტიციის განხორციელებას, ჯერ უნდა შეფასდეს მისი ეფექტიანობა. Ministris prezentațiidan aseve minda gamovqo valis martvis mimartulebit mtavrobis strategia lasha khutsishvilma sakmod vrtslad isaubra qol shemtkhovashi sheetsada vrtslada aixsna rato mam mtavrobistvis prioriteti sagaro valis shemtsireba da svadasva saqiroebis dasafinanseblad shida valis ageba ris gamots politikuri oponentebi khshirad mtavrobas akritikeben. Istoriulat, uchor valutaši sesheba, erti shekhedvit upro iapi chans, daval nominaluri procentis gamo, tumca am sesheps qovelthvis tanakhlav savaluto riskebi, rats sašvalot pandemiamde bolo 10 tsilis ganmalobashi daakhlobit 6% sheadgenda. Ჩვენ ახლა შევდივართ პერიოდში, როდესაც უცხო ვალუტაში ნომინალური საპროცენტო განაკვეთები მნიშვნელოვნად იმატებს გაზრდილი პოლიტიკის განაკვეთების გამო უცხო ქვეყნებში. Adre tu საშუალოდ ეს მაჩვენებელი 1.6% შეადგენდა 2003 წლისთვის 4.85% ფარგლებში იქნება, ხოლო სავალუტო რისკი შექმნილ რისკების ფონზე მინიმუმ იგივე დონეზე იქნება შენარჩუნებული. Შესაბამისად, უცხოურ ვალუტაში თუნდაც დონორების დაფინანსება სავალუტო რისკების გათვალისწინებით უკვე აღემატება ლარჩის საპროცენტო განაკვეთებს. Შესაბამისად, ჩვენ კიდე უფრო მეტად ორიენტირებული ვიქნებით მომდევნო წლებში ლარჩის დაფინანსებაზე. Ფინანსთა მინისტრის პრეზენტაციის შემდეგ დეპუტატებმა მას კითხვები დაუსვეს, ლაშა ხუთიშვილი სწორედ ამ წუთებში პასუხობს კანონმდებლებს, რაზეც საქმის კურსის ღამის გამოშვებაში მოგიყვებით, რა თქმა უნდა, ვიემბის აქცენტებით. Მადლობა თელარა, ბიუჯეტის განხილვა როგორც თელარა მაგნის ამ წუთებშიც გრძელდება, რა განცხადებები გაკეთდება ბიემჯი, რა თქმა უნდა, საქმის კურსით ჩაგატანით.